Palotan Tamar, Balberich, Sakmon, Active, Daiko, Saubari, Coaliție, Shemar, Belobasta, Dakar, Shemar, Sovicati, Sovicati, Teva, Republica, Levit, Kagako, Gana, Tarcevian, Tarcevian, Sem, Sia, Disformire, Basta, Dakar, Shemar, Tari, Saubari, Ara, Sportsman, Diara, Tahi, Obi, Dasi, Shemar, Trafte, Banco, Hidet, Koni, Poziția, Rogorie, Dais, Etupa, Coaliție, Sicilia, Lugan, Sakitrepse. Მოგესალმებით, მე ვფიქრობ რომ მედია ფორმაში, ამიტომ რომ დიახ, ნამდვილად უნდა გახდეს საწი აქტუალური ეს საკითხი, თუ რა შემადგენლობით როგორი სახით წარდგება კოალიცია არჩევნების თვის 2016 წლის ოქტომბერში, ამიტომაც ჯერ მოლაპარაკებები ამ საკითხებთან დაკავშირებით არ დაწყებულა, თუმცა უკვე მე ვფიქრობ და რესპუბლიკელები ვფიქრობთ, რომ მოლაპარაკებები უნდა დაიწყოს, ამიტომ რომ რესპუბლიკური პარტია ნამდვილად ყოველთვის იყო, არის და მომხრეა გამჭვირვალე და საჯარო ურთიერთობების და წინასწარ განსაზღვრული პირობების, რაც შეიძლება არსებობდეს კოალიციური ურთიერთობების შემთხვევაში. Რაც შეეხება უშუალოდ რესპუბლიკურ პარტიას, ამასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ რესპუბლიკური პარტია აპირებს და გეგმავს კოალიციურ ფორმატში ურთიერთობების გაგრძელებას და მომრჩევლებთან ურთიერთობას. Ეს ერთი და მეორე, რესპუბლიკური პარტია კოალიციურ ფარგლებში წარდგება ახალი სიტყვით, ახალი სახეებით და პირველ რიგში ეს არის ახალი სახე, ახალი თაობის ლიდერი, ამ პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე და როდესაც ვსაუბრობ მე ახალი თაობის ლიდერზე, ნამდვილად არ გულისხმობ არც ახალგაზრდა ასაკს და ასე შემდეგ, ხათუნა სამნიძე არის ახალი სიტყვა ქართულ პოლიტიკაში თავისი მუშაობის წესით, თავისი ურთიერთობების წესით და ამას ამომრჩეველი ხვალდაზე გაუცილებლად დაინახავს. ამიტომ რესპუბლიკური პარტია კოალიციურ შემადგენლობაში ახალი ლიდერით გეგმავს ურთიერთობას საქართველოს მოქალაქეებთან. დღევანდელი მდგომარეობით რესპუბლიკური პარტია აპირებს და რესპუბლიკური პარტია ასე ხედავს, რომ 2016 წლის არჩევნებში ის კოალიციურ რეჟიმში იქნება წარდგენილი ამომრჩევლის წესში. Dar ce trebuie să îmi zici შემადგენლობას მაჟორიტარებს და ასე შემდეგ, მიდის ამ საკითხებზე მსჯელობა? Ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები რესპუბლიკურ პარტიასა და კოალიციას შორის არ დაწყებულა. Და შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს პასუხები. Როცა გვექნება, რა თქმა უნდა, ჩვენი სტრატეგია არის, ვიყოთ ღია გამჭვირვალე თქვენი მეშვეობით ჩვენი ამომრჩევლის წინაშე. Ან გამორიცხავთ თუ არა ამას? Ამ წუთისთვის მე არც ისე გამორიცხავ არაფერს, მე მგონი უფრო ალბათ ჯობი ალასანიას და თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებს დაუსვათ ეს შეკითხვა. Კარგი, მას უნდა გამორიცხონ ან დაასაუბრონ ეს ამ წუთისთვის. Და გუშინ გააკეთა ჩვენთან განცხადება მოდია ჟორჟოლიანმა, რომ სოციალური დემოკრატები აპირებენ რომ შეუერთდნენ კოალიციას, ამ საკითხით თუ არის მსჯელობა? Მე ვფიქრობ პარტიისთვის, რომელიც არ ჩანდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ეს არის შანსი და მე არ მიკურს მათი სურვილი, რომ მათ ისინი ამ სურვილს გამო ხატავენ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ახალი წევრის გაჩენა კოალიციაში ეს კოალიციის ერთობლივი გადაწყვეტილება უნდა იყოს. Და შეხება კიდევ ერთ თავარდგმას გასწორებს. ამასთან დაკავშირებით დიდი ხნაურია დაწყებული, ითხოვა მქონდა გასაჯიროებას რა ხელშეკრულებაზე რაზეა საუბარი. Მე როგორც მაგ ინფორმაციას თქვენს მოითხოვეთ, ეს ინფორმაცია შესაბამისი სამინისტროსგან რა ინფორმაცია მიიღეთ და ზოგადად თქვენ შეფასება ამ თემაზე? Დიახ, გაზპრომის თემა ეს არის არა მხოლოდ რესპუბლიკური პარტიის და ფრაქციის ინტერესი, არამედ მთელი საქართველოს ინტერესი და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ, როდესაც პირველად დაიწყო საუბარი გაზპრომთან ურთიერთობების, ასე ვთქვათ, განახლებაზე და ხელშეკრულების ხელახლა გაგრძელებაზე, ჩვენ გავაგზავნეთ ძალიან ვრცელი წერილი ენერგეტიკის მინისტრთან და მისი პასუხი მივიღეთ 2015 წლის 30 ოქტომბერს. Დიახ, ჩვენ შეკითხვები მდგომარეობდა შემდეგში. ჩვენ გვაინტერესებდა, იზრდება თუ არა რუსული გაზის მოწოდება საქართველოში. თუ იზრდება, რა სეგმენტზე იზრდება, ეს იქნება სოციალური გაზი თუ კომერციული მოწოდება. ასევე თუ იზრდება, გათვლილია თუ არა პოლიტიკური რისკები, რომელსაც შეიძლება მოყვეს გაზპრომთან ურთიერთობას და ასე შემდეგ. Მე უბრალოდ მინდა მოვახდინო ციტირება და რატომ ვახდინე ციტირებას, იმიტომ რომ გუშინ გაჟღერებული ინფორმაცია
არ შეესაბამება ჩვენთვის 30 ოქტომბერს მოწოდებულ პასუხს. Ის მიერ დაჩერებული ინფორმაცია. ენერგეტიკის სამინისტროს მიერ და უშუალოდ მინისტრის მიერ. Პირველ რაც მინდა გითხრათ, ამ პასუხში მეშვიდე პუნქტში მითითებულია, რომ სოციალური სეგმენტის მოთხოვნის უზრუნველყოფის მიზნით სოკართან გაფორმებულია გრძელვადიანი ხელშეკრულება 2009 წლიდან. Სახელმწიფო გაზპრომიდან კომერციული სექტორისათვის ამ ეტაპზე არ გეგმავს ბუნებრივი აირის შესყიდვას, რადგან კომერციული სექტორი დერეგულირებულია და კომერციულ მომხმარებლებს აქვთ შესაძლებლობა თავად აირჩიონ მომწოდებელი და გააფორმონ ორმხრივი ხელშეკრულება ორივე მხარისათვის მისაღები პირობები. Შესაბამისად, ამ ერთ პუნქტში ჩანს, რომ არც სოციალურ გაზზე იგუგმებოდა გაზრდა რუსეთიდან გაზის მოწოდების და არც კომერციულ გაზზე. Გუშინ კიდევ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ დიახ, უნდა გაიზარდოს იმ დეფიციტის შესავსებად, რაც აქვს საქართველოს. Მაგრამ მაშინ გვჭირდება დასაბუთება, რომელი სეგმენტი იზრდება და რა შეიცვალა ამ ორი თვის განმავლობაში, ისე რომ აი ეს პირობები შეიცვალა და დღეს ორი თვის შემდეგ ჩვენ ვიგებთ იმას, რომ გაზპრომისგან გაზის მოწოდება უნდა გავზარდოთ, იმიტომ რომ ორი თვის წინ გასი რამ არ იგეგმებოდა. Და რაც მთავარი და მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, ყველა ფრაქცია რესპუბლიკელებისთვის, გათვლილი იყო თუ არა პოლიტიკური ფასი ამ, ასე ვთქვათ, ურთიერთობის გაღრმავების და ვთქვათ გაზის მოწოდების გაზრდის. Და პასუხი არის მერვე პუნქტში ასეთ. Იმის გათვალისწინებით, რომ ამ ეტაპზე არ იგეგმება სახელმწიფოს მიერ გაზპრომიდან კომერციული გაზის შესყიდვა, პოლიტიკური რისკების მონეტიზაციის საკითხი დღის წესრიგში არ დგას. შესაბამისად, ორი თვის წინ პოლიტიკური რისკების მონეტიზაცია არ ხდებოდა. Მე ხო ჩვენ შესაბამისად ფრაქცია რესპუბლიკელებს თქვა ასეთი შეკითხვა: ამ ორი თვის განმავლობაში, რადგან შეიცვალა ვითარება, მოხდა თუ არა და დაიწყო თუ არა პოლიტიკური რისკების მონეტიზაცია? Ჩვენ გვიჭირდება პასუხი, რა მოხდა ფაქტობრივად ისეთი ორი თვის განმავლობაში, რომ აი ამ წერილის შინაარსი შეიცვალა. Ჩვენ გვესმის, რომ ორი თვის წინ არ იგეგმებოდა და ეს პასუხი არ ნიშნავს იმას, რომ ეს არ შეიცვლებოდა, მაგრამ რატომ შეიცვალა, ამასთან დაკავშირებით გვჭირდება პასუხი, იმიტომ რომ ამ წერილშიც წერია დეტალურად და საკმაოდ ვრცელი პასუხია, სადაც მითითებულია, რომ დიახ, მოთხოვნა გაზზე საქართველოში გაიზრდება ყველა შემთხვევაში, მაგრამ ეს პასუხები გამორიცხავს იმას, რაც გუშინ იყო. Da, cum ar fi marta, ce se va mișca ușor din spate? Gușin de smere, ce am vrea să vă arăt, mă gândesc, nu e cu când mi-aș fi obișnuit, dar cum Tada pe noi am arătat rodiștele, deși s-a plăvit, fiu tot cartul ăsta bisia, și am stat ca și cum trebuie să fie. Cartul ăsta bisia și cum am văzut hilot, am zis, mi-e pasul să merg accept, e vitorul sip, politicul partei, ce tu n-ar tine. S-a întrebat cu lui Vasna dacă aș fi rodiștele, dacă e tot romil, mi-e ministri și ce-ți luat uite, e bata, romil ministri. Pirul rășii mi-a gătit că individual ministrele și țurileba sare de parlament se pot gansa hilbele să gătit parlamente am proces și are rău, să ne mergem să am mediar și țurileba, am intrat în concretul ăla, am asta în dacă ușurim pe informația. Adi, Eru Sarcios, Adamien, suplebată comisar, vizita, și mă putea rustavi, eu îi sar, mega asele, copilul m-a hălcinos nervis, dacă au baze, cu asta, mesaj, politicul, motivele bune. Ამ მე არ მაქვს ამ შეკითხვაზე ვერ გავცემ პასუხს, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ყველა თემა, რაც შეიძლება ეხება წინა ხელისუფლების წარმომადგენლებს და რუსთავი ორს და საზოგადოებად გამოხატვის თავისუფლებას, ეს არის მაღალი ინტერესის სფერო და დიახ, აქ გავდივართ იმ რისკზე, რომ შეიძლება ვიღაცამ შეაფასოს, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული საკითხები, მაგრამ ამ წუთისთვის მე ამ დასკვნას ეს ნაწილი წაკითხული არ მაქვს და უფრო კომპეტენტურ პასუხს ვერ გავცემ. Ამ ნაწილში შეფასებას ვერ მოვახდენ, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას ითხოვენ ისინი და რა არ ვიცი რა მოლოდინი აქვს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ, მე ვფიქრობ, რომ ბატონი გიორგი კვირიკაშვილი თვითონ გადაწყვეტავს შეხვდება თუ არა და რო შეხვდება შემდეგ რა ტიპის გადაწყვეტილება ამდენ მიიღნენ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს საკითხი მოვა პარლამენტთან. Მე უბრალოდ შემიძლია ისევ და ესევ რესპუბლიკური პარტიის პოზიციები გავაშორო ამასთან დაკავშირებით და ვთქვა, რომ რესპუბლიკელებმა არაერთხელ გაუსვით ხაზი, რომ ჩვენი პ
ყოველთვის იყო არის და იქნება რეგიონული პროპორციული სიები, რაც შეიძლება სიებით არჩევნების ჩატარება, რაც შეიძლება ადრე, მაგრამ რესპუბლიკური პარტია როგორც კოალიციის წევრი, რომელსაც ესმის კოალიციაში ურთიერთობის წესები და გააზრებული კონსენსუსის აუცილებლობა კოალიციურ ურთიერთობებში გამოდის სწორედ იმ ინიციატივით, რომ 2016 წელს ჩვენ თმობთ ამ ჩვენ პოზიციას, მაგრამ 2020 წელი არის ის ათვლის წერტილი, საიდანაც რეალური და შესაძლებელია რეგიონულ პროპორციულ სიებზე გადასვლა. და უნდა გავითვალისწინოთ ის რეალობა და პოლიტიკური კონტექსტი პარლამენტში, რაც გვაქვს. თუ ჩვენ ახლა ამაზე შეთანხმებას ვერ მოვახერხებთ, ეს გამოდის, რომ ჩვენ შეგვა დავრჩეთ იმ ცუდი საარჩევნო სისტემის პარლამენტში, რაც გვაქვს, განუსაზღვრელი ვადით, იმიტომ რომ კონსტიტუცია თქვენიც ჩაკეტილია კონსტიტუციური ცვლილებები 113 ხმით, რისი მოპოვებაც ქართულ რეალობაში ხვალდაზე შეიძლება ძალზე გართულდეს.